დივამშვიდობის საქართველო. დივამშვიდობის. Პატარა გოლფის მოედანი ახალი ფოტოსესიისთვის დიზაინერი გიორგი შაღაშვილი 15-წლიანი კარიერის მანძილზე სპორტულ თემას პირველად შეეხო ახალი კოლექცია მინიმალისტური და წინებთან შედარებით კასრი გამოვიდა. შაღაშვილის ლუკბუქის გადაღება ჩვენი კორესპონდენტი მაიკო ჭაფოძის დაესწრო. ნახოთ მისი რეპორტაჟი. ისევე როგორც ყოველთვის გიორგი შაღაშვილმა ტრადიცია არც ამჯერად დაარღვია და ლუკბუქის გადასაღებად მოდელებისთვის მინიმალისტური მაკიაჟი მოითხოვა. ხელოვნური ბალახის საფარი, გოლფის ბურთები და კლაბი, იგივე გოლფის ჯოხი, რომელსაც ამ სიტყვის არაპოპულარობის გამო ქართულში ზუსტი თარგმანი არ გააჩნია. სწორედ ეს ინვენტარი გამოიყენა დიზაინერმა ახალი ლუკბუქისათვის. გოლფის მოედანი ფოტოების გადასაღებად ლიკ სტუდიოში გაიშალა. ეს ერთგვარი ექსპერიმენტი იყო, მე არასდროს არ ვიღებ ამ ტიპის ფოტოსესიებს, მაგრამ მაინც მაინტერესებდა სპორტული თემა, რაღაც განწყობა შემოეტან ხელოვნურ საფარს. მაგრამ რა თქმა უნდა, გავაგრძელებ ძალიან გრაფიკულ და ლუკბუქისთვის სტატიურ პოზებს. პირველად 15-წლიანი მოღვაწეობის მანძილზე გიორგი შაღაშვილი სპორტულ თემას შეეხო. დიზაინერი სამეფო სპორტით დაინტერესდა და უკანასკნელი კოლექცია სწორედ გოლფს მიუძღვნა. მოდელიორმა საკუთარი ხელწერა არც აქ დაარღვია და 2013 წლის გაზაფხულის ზაფხულის ქალშიც უპირატესობა მიანიჭა სიმკაცრესა და სექსუალურობას. სიმკაცრე და სექსუალური, რა თქმა უნდა, ეს იარაღი სპორტული, ასე თქვა, ჯოხები. ერთგვარი აგრესის ელემენტიც არის და მინდა და რომ აბსოლუტურად სხვა კონტექსტში დავამენახებინა მაყურებლისათვის, რომ გოლფის თემა შეიძლება სხვანაირად წარმოუდგინო. ათას 1999 წლის ავანგარდული მოდის ანსამბლეის ფავორიტი დიზაინერის ქალის სილუეტი ახალ კოლექციაში მარტკუთხა და სწორია, თუმცა ზოგ კოსტიუმში გვხვდება აქცენტები წელთან. შაღაშვილის საყვარელი შავი ფერი უახლეს კოლექციაში დომინანტია, თუმცა გამოყენებული აქვს თეთრი და ნაცრისფერიც. 80 კოსტიუმი სპორტული სტილის სამოსისა და პრეტაპორტესგან შედგება, თუმცა კაბა, რომლითაც შაღაშვილი ჩვენებას დახურავს, ოთკუწურია. გიორგი შაღაშვილი ჩვენებაზე ახალ სამოსთან ერთად მოახდენს ახალი ფეხსაცმლის პრეზენტაციასაც. ინსპირაცია წამოვიდა კუბრიკის მექანიკური პორტოხალიდან და დოქტორ მარტინსებიაც ვიეთ, იქ თუ ნახეთ და ცოტა აგრესიული განწყობაც არის იმ სცენის, როდესაც მალკოვიჩი წყალში ცემით აგდებს თავის მეგობრებს და აი ამ ფეხსაცმელმა მომცა ინსპირაცია. დანიაში მოღვაწე ქართველი დიზაინერის კოლექციის გადასაღებად ლიკ სტუდიოში ხუთმა მოდელმა იბოზიორა. იქიდან გამომდინარე, რომ შაღაშვილი იუნისექსის სტილს ქმის გადაღებაში მამაკაციც მონაწილეობდა. ეს არის გიორგისთვის ცოტა უჩვეულო ფოტოსესია, იმიტომ რომ დავამატეთ ამ დავამატეთ ბალახის. ძალიან მომწონს, ძალიან საინტერესო თემატიკაა ჩემი აზრით, ეს გოლფის ბურთებსაც ხედავთ ჩვენ. ძალიან მომწონს, საინტერესო ფოტოები გამოდის. ჩვენთვის ყველაზე საყვარელი დიზაინერი არის ალბათ, იმიტომ რომ ყველაზე კომფორტული არის სამოსი. და რა მგონია, რომ ალბათ ყველა ადამიანს რაღაცა დოზით აუცილებლად მოეწონება. როცა ვიღებთ ლუკბუქს, არ არის აუცილებელი მოდელის განსაკუთრებული მოთხოვნილებები, არ გქონს განსაკუთრებული, თავარია ჩანდეს დასაცმელი და უფრო სადა პოზები და უფრო სპორტულები არიან დღეს. 80-ზე მეტი კოსტიუმი შაღაშვილმა მოდის უახლესი ტენდენციების გათვალისწინებით შექმნა. მასალად ბამბა, თხელი, შალი, შიფონი და აბრეშუმი გამოიყენა. მისი უახლესი კოლექცია ჯერ არავის უნახავს. გიორგი შაღაშვილი ბოლო ნამუშევარს თბილისის მოდის კვირეულის დასკვნით დღეს გამოფენს. დიზაინერი მოდის მოყვარულებს სიურპრიზებსაც პირდება. მისი ჩვენება როგორც ყოველთვის ერთგვარი პერფორმანსი იქნება. სპეციალურად მოდის კვირეულის სტუმრებისთვის კი დიზაინერი აჭარაბეთის ლოგოტიპით ბრენდირებულ მოდურ აქსესუარებს დაამზადებს.